ქრისტიანე ქმნილოარ და დამიტევები ეს მამული უღმერთოებაი და არღარათა ყვანის ვცემ ცეცხლსა შემწოლსა არც ამ ზესა კასთათვის სამსახურებლად დაბადებულსა არამედ ღმერთსა ცხოვულსა რომელმა ქნა ცა და ქვეყანა სიმდაბლით აღიარებდა წმინდა პირველ მოწამე რაჟდენი ქრისტიანულ სარწმუნოებას სპარსთა მეფის წინაშე და თავისი მრწამსიმა მოწამეობით დაამტკიცა. ქრისტიანეთა რჩული წმინდა და სულნელ არნ და ფრიად კეთილ და შვენიერ არს, ხოლო სხვა ირჩული ვერესწორების რჩულსა ქრისტიანეთასა. ამას ამბობენ წარმართობიდან ქრისტიანობაზე მოქცეული სპარსი მოგვები და მათ შორის იოსტათი მცხეთელი. დაუტევემე პირველი იგი კაცთა ხელოვნებით შეთხსულის ჯული და ათ შეუდეგმე ჭეშმარიცა ქრისტეს მიერ მომადლებულსა სარწმუნოებასა. ეს კი წმინდა დიდმოწამის აბოთბილელის სიტყვებია, რომლითაც იგი თავის თანამემამულე მაჰმადიან მართველს მიმართავს. წმინდა ევსტათის, წმინდა აბოს და წმინდა რაჟდენს, გარდა იმისა, რომ ქრისტესთვის ევნენ ქართლის ქვეყანაში, კიდევ ერთი რამ აერთიანებთ. მათგან არც ერთი არ დაბადებულა ქრისტიანად. ორი მათგანი წარმართი იყო, სპარსი მოგვების ჩამომავალი, ხოლო ერთი არაბი მაჰმადიანი. წმინდა რაჟდენი ქართლის დედოფალს, სპარსთა მეფის ასულს ჩამოხვა ქართლში მაშინ, როდესაც იგი წმინდა მეფე ვახტანგ დიდგორგასალს მისცეს ცოლად. წმინდა რაჟდენი ხშირად ადიოდა ეკლესიაში, ისმენდა საღვთო წერილს და ქადაგებებს. ნათლისღების შემდეგ იგი კიდევ უფრო ამაღლდა სათნოებით და თავის სულში აღანთო მასზე მოფენილი სულის მადლი. იგი შენატრობდა მოწამეთა ცხოვრებას, მათ აღსასრულს და ლოცულობდა, რათა თვითონაც ღვთის ნებით წამების ღვაწლისა და უკვდავების სასმელი შესმის ღირსზე გამხდარიყო. მისმა გაქრისტიანებამ აღაშფოთა სპარსელები. იგი შეიპყრეს. თუმცა მალევე გაანთავისუფლეს იმ პირობით, რომ საპყრობილეში თავის ფეხით დაბრუნდებოდა. ვახტანგ დიდთან წარდგომის შემდეგ იგი ოჯახს გამოეთხოვა. და როცა ცოლმა გაიგო, რომ რაჟდენი ისე უგამდა დაბრუნებულიყო, შეევედრა მეუღლეს. რადესაც გამგიწირავს ცხოვრებაი თვისი და მიგიცემის თავი შენი სიკვდილად და ჩვენც სრულად ოხერდა ვულგუყო. ყოფდი ბრძანებას ამოცა და იხსენ თავი შენი და ჩვენცა, რათა არა ბოროტოს მოკვდე შენ და ჩვენ სიკვდილთა შენითა მივეცდეთ განსაცდელს ამ წარესა და წუხარებასაც ნალს. მან არის მინა ცოლის ვედრება, გაეტეხა სიტყვა და აღარ დაბრუნებულიყო პეროსთან. იგი პასუხობს როგორც ჭეშმარიტი ქრისტიანი და ღვთივგანგრძნობილი ადამიანი. წმინდა რაჟდენი საოცარ ცოდნას ამჟღავნებს წმინდა წერილისა. როდესაც იგი ცოლს აყვედრის, რომ ევასი და იობის ცოლის მსგავსად ცდილობს აცდუნოს ქმარი. რაითამცა ვისმინე შენი, ვიქმნე, ვითარცა ადამ, უკვდავებისა წილ მოკვდავ და უხრწნელებისა წილ გახრწნილ და მიწად ქცეულ. წმინდა რაჟდენი კვლავ უკან დაბრუნდა. მობრუნებულს გზად მის შესაპყრობად გამოგზავნილი მხედრების რაზმი შემოეყარა. უღმერთოებმა შეიპყრეს იგი. სცემეს უწყალოდ, ჯოხებით. შეკრეს, გაიგდეს წინდა მეფეს მიჰგვარეს. პეროზიგი შეეცადა რაჟდენის გადაპირებას. სამაგიეროდ დიდ პატივს და სიმდიდრეს დახვირდა, მაგრამ ვერას გახდა. განრისხებულმა პეროსმა ბრძანა წრომს გაეგზავნა წმინდა რაჟდენი. მრავალჯერ აწამეს იგი იქ, მრავალგზის შესთავაზე საჩუქრები და პატივი, მაგრამ ვერა და ვერ დაიღოლეს. პეროსთან დაბრუნებული წმინდა რაჟდენი ავაზაკთა შორის გააკრეს ჯვარზე მაცხოვრის მსგავსად და ისრებით მოაკვინეს. სწორედ ამ ადგილას ეწამა წმინდა რაჟდენ პირველ მოწამე. წმინდა რაჟდენი პირველი იყო ქართლში ქრისტესათვის მოწამეობრივად აღსრულებულთა შორის,
და ამიტომ რაჟდენ პირველ მოწამე ეწოდა. მისივე მსგავსად სპარსი და მოგვობიდან მოსული იყო წმინდა ევსტატი. თუმცა წმინდა რაჟდენისაგან განსხვავებით, იგი დიდებული კი არა, უბრალო მეხამლე, მეწაღი ყოფილა და სხვა სპარსელ მოგვებთან ერთად თბილისში 30 წლის ასაკში ჩამოსული. წმინდა ევსტატის მონათხოვნამდე გვირობანდა კირქმევილი. გვირობანდა კი იმთავითვე დაინტერესდა მართლმადიდებლური ქრისტიანული სარწმუნოებით და მოინათლა. მან უშიშრად აღიარა საკუთარი მწამსი ტოზიგზე, ცეცხლთაყვანის მცემელთა დღესასწაულზე. სწორედ აქედან დაიწყო მისი დევნა თანამემამულეთაგან და შემდგომში მისი წამება. წმინდა ევსტატისთან ერთად კიდევ 8 მოგვი მოინათლა, რომელთაგანაც 2 უარყო ქრისტე, ის შემდეგაც მათ სასტიკის ადანგელები ხვეწილა. დანარჩენი 6 კი, რომლის სახელები წმინდა ევსტატის წამების აღწერილმა შემოგვინახა, სიკვდილის ბოლომდე ქრისტიანად დარჩა. 6 თვის შემდეგ მარზეპანი სპარსეთის მეფემ თავისთან იხმო. ამით ისარგებლეს ქართლის კათოლიკოსმა სამუელმა, მცხეთის მამასახლისმა გრიგოლმა, პიტიახშმა არშუშა და სპარსეთს მიმავალ არვანდ გუშნებს თხოვეს გაეთავისუფლებინა წმინდა ევსტატი. არვანდ გუშნას ფმა თხოვნა შეუსრულა ქართულ დიდებულებს, თუმცა დაამატა, ისინი მოსაგლავად მყავდა გამზადებული. საგულისხმოა, რომ ღვთის განგებულებით თბილისის იმჟამინდელმა მართველმა არვანდ გუშნაბსმა განუტევა ევსტატი და თანაპყრობილნი მისნი. ხოლო 3 წლის შემდეგ შეაპყრობინა ხელახლა ევსტატი ახლა დანიშნულმა მართველმა, რასაც მისი მოწამეობრივი აღსასრული მოჰყვა. წმინდა ევსტატი და მისი ერთ-ერთი ქრისტიანი თანამემამულე სტეფანე მართველის წინაშე მიიყვანეს. შემდგომ ამისა იმართება საუბარი მარსპანსა და ევსტატის შორის. ამ საუბრიდან პირველი, რაც თვალშისაცემი და აშკარაა, არის ის შინაგანი თავისუფლება, რომელიც ასე დამახასიათებელია ქრისტეს მსახურთათვის. არღარა გეტყვი თქვენ მონათ, რამე თუ მონამან არა იციან, რასა იქნ უფალი მისი, ხოლო თქვენ გარქუ მეგობრად, რამე თუ ყოველი რაოდენი მესმა მამისა ჩემისაგან გაუწყე თქვენ. ბრძანებს უფალი წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახარების მიხედვით. სწორედ ამ სიტყვების დასწურია წმინდა ევსტატის მოქცევა. სამი წლის შემდეგ ქართლს მარზაპანად ვეჟამ ბუზმირი მოევლინა. მოგვება კლავ დაასმინეს ევსტატი და წმინდა ევსტატი სამუდამოდ გამოეთხოვა ოჯახს. ჯმნულცა ვარ მე თქვენთაგან, რამე თუ მე აქ აღარა მოქცევად ვარ და ქრისტე მე არა უარყო მე და მათ მე არღარა განმიტევონ ცოცხლებით, ხოლო სიკვდილი ჩემი თბილის ყოფათ არ საპყრობილესა და თავი მოკვეთა დარჩემდა, ხოლო გვამი ჩემი მოიწიო საქვენებითა ღვთისაითა. წმინდა ევსტატი თბილისში ჩაიყვანეს და ვეჟემ ბეზმირს მიჰყვარეს. ევსტატისგან მოსმენილი ქრისტიანული აღსარებლობით გაკვირვებულმა და მისი მშვენიერით მოხიბლულმა ბუზმირმა ტკბილად მიმართა წმინდას. შვილო ჩემო ევსტატო, ისმინე ჩემი და უნდა იმცირებ დღეთა ცხოვრებისა შეინისა და ქრისტიანებისათვის, რაზეც მან მტკიცე უარი მიიღო. გაბრაზებულმა მარზაპანმა ბრძანა წმინდანის საპყრობილეში წაიყვანა. ამით კი თავი მოეკვეცა და ქალაქგარეთ დაეგდოთ ფრინველთა საჭიჭკნად. წმინდა ევსტატის წინასწარმეტყველების მიხედვით მისი პატიოსანი ნაწილები მცხეთაში, სვეტიცხოვლის საკურთხეველში გადმოაბრძანეს. წმინდა ევსტატის უკანასკნელი სიტყვები მის ნაწილთა მაკურნებელ ძალას წინასწარმეტყველებს. არა დაეტეოს გვამი ჩემი აქა თბილის, არამედ დაიმარხოს მცხეთას, სადა იგი შენ გამომიჩნდი და რაით აქვნდეს კურნებაი ძვალთა ჩემთა. ებედრება უფალ სასიკვდილოდ თავდადრეკილი წმინდანი, ვიდრე მახვილი წარკვეთეს მის პატიოსან თავს და ამ დროს ესმის ზეციური ხმა ქრისტესი. არა უნაკლულეს იყო შენ პირველთა მათ მადლთა კურნებისათა, რომელთა ვრწმენე მე, ხოლო გვამისა შენისათვის ნუზრუნავ, ეგრეთ იყოს ვითარცა შენს თკუ ყოფად. ქრისტიანებმა ევსტატის ცხედარი მალურად წაასვენეს მცხეთას. მოწამის ნეშს წმინდა სამუელ კათოლიკოსი
შემოიგება და პატივით დაკრძალა ცხოველში, წმინდა ტრაპეზის ქვეშ. ამ ორი დიდი წმინდანის შემდეგ, უკვე მე-7 საუკუნეში, კიდევ ერთი დიდმოწამე განდიდა. არაბი ჭაბუკი აბო, რომელიც მოვიდა ქართლად დამონებული და რწმენა შერყეული ქართლის განსამტკიცებლად. და მოვიდა ჭაბუკი უცხოი, უცხოითას ჯულითა და შეემეცნა ქრისტესა ღმერთსა ჩვენსა. არაბი ჭაბუკი აბო მაშინ მოვიდა ქართლად, როდესაც იგი ნერსე ერისთავს ემსახურებოდა საპყრობილეში და სწორედ მისგან შეიყვარა ქრისტიანული სარწმუნოება. მართლაც საოცარია სამივე წმინდანის ხვედრი. აქ ჩანს, რომ ღვთის წინაშე მთავარი წმინდა და ჭეშმარიტების მაძიებელი გული და გონება. თუ კაც ნამდვილად სურს შეიცნოს უფალი, მას აუცილებლად მიეცემა ამის შესაძლებლობა. დაავა კიდეც ღვთის შემეცნების მწვერვალს. მე-8 საუკუნეში სარკინოს და უღელმა მძიმე დღეში ჩააგდო ქართლი. შიშისაგან განლეული ქვეყანა ირეოდა, ვითარცა ლერწამი ქართაგან ძლიერდა. შვიდა 76 წელს კახეთის აჯანყება დერმასესში ჩაახშო. დამარცხდა აჯანყებული ქართლი. ამ აჯანყების ხელმძღვანელობა ქართლის ერის მთავარ ნერსეს დაბრუნდა. არაბთა ამირამუნი აბდილამ ის ბაღდად შეეხნა. 3 წელი გაატარა ნერსემ არაბთა ტყვეობაში. იქ მან გაიცნო 17 წლის მომავალ საცხედრო აბო, რომელიც განთავისუფლების შემდეგ დამწამებულ ერის მთავარ საქართველოში. იგი სწავლობდა ქართულ ენას, დადიოდა ეკლესიაში, ესაუბრებოდა სამღვდელოებას, ლოცულობდა მათთან ერთად და მარხულობდა. ამირას მსახურებმა შეიპყრეს ნედარი აბო და მსაჯულს წარუდგინეს. მან წმინდას ქრისტეს დაგმობა და მამა პაპათა შჯულზე დაბრუნება შესთავაზა, მაგრამ წმინდანი მტკიცედ იდგა. წამების დღეს წმინდა აბომ დაიბანა პირი, იცხო ზეთი, მიიღო წმინდა ზიარება და ასე სადღესასწაულოდ განიმზადა საწამებლად. სასწაულებრივად განდიდდა წმინდა დიდმოწამე აბო. მიწა, რომელზეც დაწვეს იგი, კურნებას ანიჭებდა ქრისტიანებს. დინარის ფსკერი, სადაც მისი სხეულის ნაწილები განისვენებდა, ნათლის სვეტს გამოსცემდა. ხოლო მისწამების ადგილს 3 დღის განმავლობაში მანათობელი კაშკაშა ვარსკვლავი ადგა თავს, რომელიც ურჯულოების დანახვისთანავე ზეცა დადიოდა, ხოლო შემდეგ კვლავ მიწას უბრუნდებოდა. მე-5 საუკუნის მიწურულს წრომში ეწამა წმინდა რაჟდენ პირველმოწამე. მე-6 საუკუნეში მას მოხვა წმინდა ევსტატეს მოწამეობრივი აღსასრული თბილისში. მე-7 საუკუნეში აწამეს არაბი ჭაბუკი წმინდა აბო თბილელი.